შეიძლება გითხო ღამის კლუბი თუ რესტორანი? რესტორანი. რატო? რატო და ქართული სული, მაინც ქართული სული. პარუსკი, ნაჩნოი კლუბი ლი რესტორანი. რესტორანი? ხანის ხანის. უფრო? რესტორანი. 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 რატო? მიყვარს ჭამა. არც ერთი არც მეორე. ღამის კლუბი. რატო? ახალგაზრდობისთვის პროჯებია. რომელ მუსი, აი რომელ მუსიკას უსმენ? ეხლა? აი ხომ გასვენით. ჰეი, მაკარენა, ნანი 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 ნანი, ეგარანი. ღამის კლუბი თუ რესტორანი? აა, ღამის კლუბი. რატო? რატომაც არა. რესტორანი. რატო? აა, არა, ღამის კლუბი არა, რესტორანი. რესტორანი. აი რიჯობია რესტორანი ღამის კლუბი. არჯობია. ღამის კლუბი თუ რესტორანი? ღამის კლუბი არა და რესტორანი რავი, ბარი, ლაუნჯი. ღამის კლუბი ალბათ. ღამის კლუბი. ღამის კლუბი თუ რესტორანი? რესტორანი. რა თქმა უნდა ღამის კლუბი. ღამის კლუბი თუ რესტორანი? რესტორანი. რესტორანი. რატო? რავი. ანუ რიჯობია შენი აზრით რესტორანი ღამის კლუბს? არა, ღამის კლუბი ჯობია. ეს რესტორანი უფრო ისეთია რა, სამეგობრო. სამეგობრო. ანუ ესე იგი ღამის კლუბი თუ რესტორანი? ღამის კლუბი. გადაიფიქრე? გადაიფიქრე. ღამის კლუბში ხვდები ახლა იქ რაღაცა, რაღაც მოხდება ხიპიში და თელია, იქ შემთხვევის გარდა მაგასაც მაგასაც იქნებ წმარა. ანუ ღამის კლუბში ხდება ხიპიში, რესტორანში არა. არა. ასეა? ეგრეა. ანუ ქალები ჩითავს. კი. ანუ კლუბში მიდიხარ, იმიტომ რომ ქალები მოხსნა. ორივე ძალიან მიყვარს. ჭამა მიყვარს, გემრიელობების, ხორცების და კაი გართობაც მიყვარს, მუსიკაც მიყვარს. ანუ რესტორანში ჭამ, მიდიხარ მე კლუბში. ანუ ეგრე არასდროს არ ვიქცევი პრინციპში. კლუბში ჭამ და მიდიხარ რესტორანში? ხო, კლუბში ჭამ. მე რესტორანში კარგად გულობ. ალო, გამარჯობა. თეო.